ყველას მოგესალმებით, როგორ ხართ აბა, როგორ გიკითხოთ? მოვედით მე და მარიამი, იმედია მიცანით მე ვინც ვარ. მე მარიამი თქვენ რომ მიცნავთ გამარჯობათ. როგორ ხართ, როგორ ბრძანდებით? ჩვენ უნდა გადავიღოთ ეხლა ვიდეო, ხო? ხო და თან რაში უნდა გავშვათ ხო? ხო, აი სასაჩუქრე მარიამს უყვარს, ესე იგი სასაჩუქრე ყუთების გახსნა. ხო და ძაღლის ყუთები. ძაღლის ყუთები კიდე. ხო და ხსნის ხოლმე თითქმის ყოველ დღე თითო-თითოს, მაგრამ ეხლა გადავწყვიტეთ, რომ მოდი ვიდეოში გავხსნათ ხოლმე თქო და აბა რა მოგვივა? რა მოგვივა, დაწეთ წითელს. რა საჭირო? ანუ წითელს დააჭირეთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი არხი, ხო? ხო, ძალიან დააჭირეთ, აბა მიყვარხართ. მოდი აბა გავხსნათ, აბა რა მოგივა, ვნახოთ და ვაჩვენოთ აბა რა მოგვივა. ეხლა თქვენ მე უნდა გავხსნო და თვითონაც უნდა იყოთ. აბა თუ გახსნი, მიდი. ხსნი გოგო. მე. მოდი მე გაგიხსნი. აი ვიცი აქ არ გახსნი. აი გაგლიჯა. ცრემლები წამომივიდა ეხლა. მოდი გაგიხსნი რა იყო, მე კი არ იმას ვახსნი, რა გჭირს? აი მე ვიდეოში უნდა ვაჩვენოთ აბა რა იქნება. მოიცა ეს წამ ესე გავაძრო ვაფშე და ესეც მოძრო. შენ გახსნი ეხლა, მიდი. მოგივები ახლა ამას. მოიცა არ ჩემ ხარ კარგად ცოტა ესე დავწიოთ უკან. მიდი აბა. ცოტა აქეთ მოიწიე. ახ. მოგებებო, ნახეთ რა მომივიდა ჩვენ. ეს ამოგვივიდა. ცოტა უკან დაიწე, იქ დააკვირდი უნდა ჩანდე. აბა რა არის ეს ეხლა? ეს ამოგვივიდა და ეს. ჩუპაჩუპებს რომელსაც მარიამი არ ჭამს, ოთხი ცალი რა ამბავია? ეს გვაქვს კიდე და ეს გასაფერადები უნდა გააფერადო. კიდე მოიცადე ქალო, თან გავხსნათ და თან ვნახოთ აბა რეებია. თან ეს გვაქვს. და შიტეხებოდე. იკეხება. და მე გავუღებ. რა არის რა საწყობია? ამის არ მე რო არ ვიცი. აა ნახე, ეს არის ქუდი, უყურე? ხო. აი ქუდია ეს, იარაღები არის, აი იმის რა ქვია. ამას კიბე უნდა გავუკეთოთ აქ. აი ეს ამოვიდა, აი მე გადავარდა ის კიბე, ეს კლუჩი, ეს ბორკილები და ეს დრუჟბა. ხო და ეს კიდე. და ეს არის ასაწყობი. ეს კიდე ძაღლი იმიდან გამოვიდა, ეს სტიკერები. და ეს ჯვება მეგონი. ხო რა არის, რაღაც მოიცადე. ეს უნდა გააკეთო მგონი, მაგრამ ერთი ცამი ქალ გავხსნი და ხო, მე გასწავლი მოდი. ეს რა არის? ეს ამის არის მეგონი. მეგონი. ეს ნახე, ეს გასაფერადებელი უყურე? ხო, ეს მე ეს უნდა გააფერადო. ხო, აბა. ვიცი. მე არ ამოვიდა რაღაც, კაი რაღაცეები. ე მოგებო ეს. ოთხი ჩუპაჩუპსი რად გვინოდა? მე რა ესეთი ამოდის ხოლმე მარტო. ჩვენ გვაქვს მოგროვილი. ეს გვაქვს კიდე ეს ამოგვივიდა. ხო, კაი, ჩვენ გვაქვს მოგროვილი, აი ეს საჩუქრე ყუთებში რაც ამოგვდიოდა, ანუ ბევრი გააფუჭა მართალია, მაგრამ რაც გადავარჩინე ერთი სიტყვით, მაქვს ერთი დიდი ყუთი მოგროვილი და მერე ძალიან ბევრი ბრელოკები და რაღაცეები არის იქ და მერე თუ გინდათ დაგამთვალიერებიეთ რეებია. ბევრი კიდე გავაჩუქეთ. ბევრი კიდე დაკარგა, ზოგი გააფუჭა, ზოგი გავაჩუქეთ და ზოგი კიდე გადავარჩინე და შენახული მაქვს. ხანდახან ვათამაშებთ ხოლმე. ეხლა რატო უნდა გააფუჭოს გაერთობა, მერე ისევ ვინახავ, მერე ისევ გაერთობა ხოლმე და ეს. რამას კმაყოფილი ხარ? რამას გავუკეთე? ხო და ხო, ეს ამას არ კეთებ, ეს უნდა ამოიღო აქედან, რა გინდა აი აქ, აი ეს არაფერი არ არის. ეს აქ უნდა ცოტა გოგო, ეს ძაღლის იქნებოდა. ძაღლის იქნებოდა. ხო, ერთი ჯერ დაიცადე ქალო. ქალო. ხო და ერთი სიტყვით კიდე ეს ამოგვივიდა და თუ ნახავთ ჩვენ ვიდეოს, გაგვიწერეთ, გავაგრძელოთ თუ არა გადაღება და ვიყიდით ხოლმე, ანუ მაინც ყიდულობს. დედა ცოტა დახეულა, მაგრამ არა უსავს. მაგრამ ცოტა დახეულა, მაგრამ არა უსავს. ხო არა უსვამს. არა, ეს დახეული კი არა, ეს სტიკერი და რამეზე უნდა მიაკრა მერე. წავედით ახლა ბაიმშვიდობო და უთხარი ჩვენი არხი გამოიწერეთ. ჩემი არხი გამეტება და კარგად. რაც უნდა, რა უნდა ქნა რომ გამოიწერონ არხი? იმიტომ წითელს და დააჭირეთ. ესე. და დაალაიქეთ თუ კიდე. დალაიქეთ ყველამ. ეს ის პატარა მარიამია, ვინც მიყურებდით ადრე. კარგად იყავით, აბა. გავთიშოთ..